გამარჯობათ. დღეს ვიღებთ Minecraft-ზე. ვიღებთ ჰორორზე. ბოდიშით რომ ამდენი ხანი არ ვიღებდი, იმიტომ რომ არ მეცალა. მადლობათ რომ მიყურებთ. თქვენთან იყო ბროს 29K, მაიკლ 29K და Brawl Big Star. მადლობათ რომ მაიკლ 29K არის გროქსის სკინი, Brawl Big Star არის კინგის სკინიც, მეც კიდე ვარ ჯარისკაცის სკინი. მადლობათ რომ მიყურებთ. აუ ბიჭო, რა კაი დღე არის. ეხლა წავიდე ერთი შეშები რაღაცები დავკეთებ. მე ვიძინებ. რა გავაკეთოთ? დავიძინოთ. კაი. მე რატო ვერ ვიძინებ? ვერ ვიძინებ. ა. აუ რა კაი იყო. კაი, წავედით ე ბიჭებო. კაი, სად მივიდივართ, ა? მართული რამეზე წავიდეთ. ა, მართულზე? საჭმელზე. ბიჭო, მე უკვე 27 დაიმონდი მაქვს. 27? კი, რა გავაკეთოთ იმითით? რამე საჭმელზე წავიდეთ და რამე დავქრავთ. კაი, ოღონდ აქ ტყუილად გავაკეთეთ რაც ახლა, იმიტომ რომ არაფერია. მონსტრები არაა. მიწით გავაკეთოთ ჩასასვლელი მერე. აი! ჩემი კაი, ბოდიში. რა არის, ბოი? ჩემი ნივთები არ აიღოთ. ჩემი ნივთები არ აიღოთ. ჩემიც არ აიღოთ რა მოკვდი. ჩემი კაი. მეც მოვკვდი. ჩავალ. აი მე მპოვა ჩასასვლელი. ო, shit x! მე მპოვა ჩასასვლელი. მე ჩავალ და ჩემი ნივთებს ავიღებ. ჩავედი მე. ძლივს ავიღეს ჩემი თოფები. მე ვიღებ ისა. აუ. ფეჩი. მაინც როგორ ამოვიდე? ჩავუშვი. აა, არ ვიცი ბიჭო. მე ვიცი, დანიელ. მეც დავდივარ. აჩო. გროქს რა ხდება? ბიჭო, ღამე უნდა მოვიდნენ მონსტრები. მაშინ ისა ვქნა, წამო ჩავიდე და შეშები ავიღო. შეშები რა ქვია, მართულები. ბიჭო, მართულები ეხლა ვერ ავიღე. აჩი! წამო მე და შენ ისა ვქნათ. ის რკინა ავიღოთ. ვერა მე. მაშინ მე წავალ. ბიჭო, კაი. რანაირად უნდა დავიყო, ტელეფონი არაა. არა, რაც აი, რა რაც? საჭმელზე წადით თქვენ. ბიჭო, მე სახლთან უნდა ვიყო, თუ მონსტრი მოვა უნდა ვესროლო. მაშინ ვიღაც წავიდეს საჭმელზე. საჭ ვერ წავალ. აი მე, ხო, სახლში ხო გვაქვს? თუ გვაქვს შევჭამოთ. ხო, წამ მე მში. აუ, რა ბევრი ვიპოვე შეშისთვის. ბიჭო! უკვე საჭმელი გვაქვს? უკვე საჭმელი გვაქვს, ბიჭო? შენ ისა გაქვთ? ფეჩი გვაქვს? კი, აბა. კარგი. ჩესტში არის აჩო საჭმელი. ეგ არა, მეორე. ეგ არა, აჩო, მეორე. ე, რა ცოტა საჭმელია. კი, ბიჭო, გუშინ წინ დავიწყეთ და არც საჭმელი არ მომიტანე. ბევრი ქონდა, ოღონდ ყველა უკვე შევჭამეთ. სადამდე აქ ხარ აჩო? აუ, გამიფუჭდა. რა გაგიფუჭდა? ეხლავე წავალ სახლში. რანაირი ქონდა დაიმონდი? ოქროს. აუ, ოქროსი რატომ გააკეთე? ოქრო ვიპოვე და გავაკეთე მაგით. ბიჭო, როგორ ჩამოვიდე? ოპა. არა. გაქვთ რამე რომ გავიკეთო? არა. აა, კი, შენ და მე ხო წეღან მოვკვდით და აღარ გვაქვს, მე მქონდა iron-ი და კიდევ არა და აბა ჩემ ინვენტარში შევხედე. შენ ინვენტორში არის iron-ი და diamond-ი თუ არის არა, არა. ოღონდ ისა მაქვს. მართული. კაი ბიჭო. ეხლა ისევ როგორ უნდა ამოვიდე თქვენთან სახლში? მე ამოვდივარ. რა?. ხეზე უნდა ავიდე. მე საჭმელს ვაკეთებ. ბიჭო, აა! ჩემი კაი გავიჭედე. სად? მე უნდა ამოვიდე მე. მე საჭმელს ვაკეთებ. მე სახლთან მოვედი. აი მე საჭმელს გავაკეთებ. მე მოვიტანე საჭმელი. ხო და მე მე Crafting table-ი გვაქვს? კი, აბა. დაიჭე აჩი. სადაა? არ ხედავ? ეს ავღო. ვიღაცას ვისაც ჩანს აქ. არა, გავსობინე. აიღეთ რა საჭმელი. მე ჯერ ამოვიდე. მე crafting table-ში ვაკეთებ რაღაცას. აა, შეშა გვინდა. მე მაქვს შეშა. ბიჭობო, ეგ ხმა გაიგეთ? არა. კი. მე რაღაც უნდა მოვიგე. ჯოხები ეხლა იწყებ. აა. ეხლა მე არც უნდა მოვიდე ფეხით, ეხლა ტელეპორტი მინდა რა, სახლზე ვერ ვიპოვე. აი, მოდი. მოდი ხარ? აჰა, მოვედი. ვის უნდა ჯოხი? ჩემი კაი, ყველაფერი. ვის უნდა შეშა? მე მინდა. მე მომეცი. მომე. მადლობა. და ოთხი ჯოხი ვის უნდა? არ ვიცი. ოღონდ აჩი, ეგ ხმა ჯოხები მინდა მე. რაც რაღაც ვიცი. ყველას გაგიკეთოთ? კი. კი, თხოვ რა. კარგი. რა ვიცი, ეხლა წავალ მე ისევ ჩავალ. და მოვალ. კაი, წავედი. 1 2 3. მოდით. რატომ დაღამდა? დაღამდა სინგლე. მე ვყარაული. დაიჭით. ღამე რატომ არის? მონსტრი არ უნდა. ოღონდ რატომ? არა, მე უკვე მქონდა. აჩი, სად ხარ? აა, არა. ყარაული. ბიჭო, მე უკვე მქონდა. სად ხარ რაჩი? მე მეგონა რომ დაიმონდი. ყარაულო. ბიჭო, სახლში მოდი, დავიძინოთ. კრიპერ! თხილად. მოკალი. სტეიკი ავიღე ცოტა. რა მოხდა? მოვაკლე კრიპერი. რა არის რა? სტეიკი. არ მინდა მე სტეიკი ბიჭო. მე მინდა. ოღონდ გამოდით გარეთ. შევინახო. გარეთ გამოდით. რატომ გამოვიდეთ? მე წავალ. ეს უფრო იპოვე და RPG? ხო. დაიჭი ეს. არ მინდა მაქვს. მაშინ მე ავიღებ. ბიჭებო, ღამე რატომ არის? ორ თვალ მექნება. დავიძინოთ და გათენდება. მე აქ. გარე დავიძინოთ. აი. რაღაც მოიწერა. დაიძინეთ, შუაში მე ვიძინებდი სულ. არა მე. დაწეკ შელოგი. დავიძინებდი? არა ბიჭო, საბა. დაწეკ, დაიძინე. აა! მოდიში ბიჭო, კამერა მინდოდა რომ სხვანაირად გავდო. კაი. მე წავედი შეშებზე. გუშინ ქათამი ვინმე მოკლა? არა, მე არა. შეშები. კაი, ვინმე წამოვა დასახმარებლად? არ ვიცი რა. მე ვარ ქვემოთ. სად ქვემოთ? ეპიკს დავუძინებ. რატო ღამდება? არ ვიცი. ვაი, რას მარტყავ? აი წავედი. მე დავიძინე. ვაი, ეგ რა არის? RPG-ს იცვლის. What the fuck ეგ რა იყო? რაღაცა ბიჭებო? RPG-ს იცვლის რა არის? არა, მე რაღაცა დავინახე. რა აბა? აბა ჩემ აბა სადა? აბა მართლა დავინახე. აი, ყურე, აბა? მართლა იქ აა გადი გადი გადი. ვაიმე გადი ბიჭო აჩი მოდი ხარ? საბა შენ შუაში ხო არ გინდა არ აქვს მნიშვნელობა. აი. აჩო მოდი მალე რა მონსტრი დავინახეთ. ვარ. ბიჭო, მალე მოდი! მალე. არა კრიპერი! რა ხდება რა? ნო. კაი. მინიგან ერთი მოვა. სად არის ამდენი? არ ვიცი. აი რატომ ღამდება? მოდი. სამი წამი გავიდა და ეგრევე სამი. სახლი. What the fuck? გაგედით. შედი, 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 შედი. დავძინე. ე რა? დაწე რა. მონსტრები არის. აი, ჩემი კაი. ეხლა მიშველეთ რა, ჩემ და გაჭედათ რა ხდება? დაწე ქცო. კაი, წამო ერთი წავიდეთ შეშებზე. შეშები გვჭირდება, აი ამას გავაფუჭებ მე. აჩი მოდიხარ შეშებზე. მე არ მინდა შეშები. მე მჭირდება რამეს გაგიკეთებთ. მართულის კარი ხო არ გავაკეთოთ? რო არ შემოვიდეს. აგე. მე წავალ მართულის. რატო აწვიმდა? არ ვიცი. აი მე შევალ. ბიჭო არ დაკეტო კარები რა. მე წავალ და მართულის კარებს გავაკეთებ. ბიჭო რაზე სვრის იმას? მე რა. ბიჭო ხო არ მართულის კარები მაქვს. მარტო კნოპკა გვინდა. კნოპკა, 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 აი კნოპკა. კარები წავშალოთ. ეს კარები აღარ გვინდა. მაინც ამით გავუფუჭებ. ბიჭო გვინდა. ახალი კარები მაქვს უფრო კაი. ღამე რატომ გახდა? რა ვიცი. მე მოდიან. მგონი წავიდეთ. თამი მარტო შიგნიდანაც შეგიძლია გააღო. კაი, მე დავიძინე. აი დაგასპავნე. მე არ უნდა დავიძინო რა, მე არ მინდა. მეგობრებო, გადავიღებთ ჩვენ part 3-ს, part 4-მდე, ასე დასრულდება ჩვენი horror მოდი Minecraft-ზე. Part 4-ზე დასრულდება ჩვენი Minecraft მოდი. მოდი horror-ზე. მადლობათ რომ მიყურებთ, გააგრძელეთ ყურება. აა, გათენდა? რაღაც არა. კაი, მე გარეთ წავალ მაგამდე. აქ რატომ ახარ? მოკალი რას აკეთებ მას? ესე. ესე. რა შეიძლება? მოკვდა? აჩი მოკვდა? არა, არ მოკვდა, ჩემთან არის. თენდება. ასე დასრულდა ჩვენი part პირველი. მადლობათ რომ მიყურებთ. ჩვენთან ოქროს 29-ა. ნახვამდის.